დეზინფორმაცია ანადგურებს ჩვენს იმედებს, აჩენს ფუჭმოლოდინებს. მისი იარაღი ჩვენი შიშები და ემოციები. დეზინფორმაცია შეუძლია შეცვალოს შენი გადაწყვეტილებები. შენი ბედი, შეცვალოს მთელი ქვეყნის მომავალი. ნუ გაავრცელებ ვირუსს, გაწყვიტე ჯაჭვი. გაწყვიტე ჯაჭვი. გაწყვიტე ჯაჭვი. ყველა ახალი ამბავი გადაამოწმენ აქ. ლიზა ციკლაური მოამბე 12-ზე და 15 საათზე. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 3 საათზე. სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს, გამოშვებაში თქვენ ნახავთ. აფრასიძეების საქმე, ოჯახის მოთხოვნა და შეხვედრა გენერალურ პროკურატურაში. რას ედავებიან ისრაელში დავით კეზერაშვილის პარტნიორებს 11,5 მილიონის დამალვა და კავშირი მაშინდელ თავდაცვის მინისტრთან. მთავრობა რთველის სუბსიდირებას მოახდენს, პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება. 16 წლის წინანდელი სპეცოპერაცია და ლიკვიდირებული ევგენი და ომეხ აფრასიძეები. დაზარალებულად ცნობილი დოდო აფრასიძე დამნაშავე ყოფილი მაღალჩინოსნების დასჯას და ოჯახისთვის მიყენებული ზარალის ანაზღაურებას ითხოვს. შეხვედრა გენერალურ პროკურორთან უკვე 1 საათია მიმდინარეობს. დოდო აფრასიძე უწყებაში ადვოკატთან ერთად მივიდა. ადგილზე ჩვენი გადამღები ჯგუფი მუშაობს და ახლა ნოდარ ჩაჩუას ჩავრთავთ ღია ეთერში, ის უფრო მეტ ინფორმაციას მოგვაწვდის. ნოდარ, გისმენთ. ომი ერთი ოჯახის წინააღმდეგ, ომი სახელმწიფოს მხრიდან წარმოებული ერთი ოჯახის წინააღმდეგ. ასე აფასებს სვანეთში ჩატარებული სისხლიანი სპეცოპერაციიდან 16 წლის შემდეგ ამ სპეცოპერაციას გადარჩენილი აფრასიძეების ოჯახის წევრი, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ მთავარ საგამოძიებო მოთხოვნაში სწორედ აღნიშნულ სპეცოპერაციასთან დაკავშირებით დამნაშავეების დასჯის მოთხოვნით შევიდა. როგორც დოდო აფრასიძე ამბობს, 16 წლის წინანდელი საქმე, რომლის შედეგად მისი ოჯახის 2 წევრი გარდაიცვალა და რომლის ორგანიზატორების დღემდე დასჯილები არ არიან, 16 წლის წინანდელ საქმესთან დაკავშირებით ისინი გაჩერებას არ აპირებენ და მთავარ საგამოძიებო უწყებას დამნაშავეების და ასევე იმ ხელმძღვანელი პირების დასჯას თხოვენ, რომლებმაც მათ ოჯახში სპეცოპერაციის განხორციელების გადაწყვეტილება მიიღო. მათი ადვოკატია ირმა ჭკადუა, რომელიც შოთაძესთან ასევე შევიდა დოდო აფრასიძესთან ერთად, რომელიც ამბობს, რომ საქმის შესწავლის შემდეგ მას შეუძლია უკვე დადასტურებით თქვას, რომ აღნიშნულ საქმეში არის მტკიცებულებები, რომელიც საკმარისია იმისთვის, რომ პროკურატურამ დაიწყოს ხელახალი გამოძიება. რაც შეეხება ხანდაზმულობის საკითხს, ვინაიდან აღნიშნული საქმის შემდეგ 16 წელია გასული, როგორც ადვოკატი ირმა ჭკადუა აცხადებს, მას შემდეგ, რაც პარლამენტმა იმჯერა ზვიად გამსახურდია საქმესთან დაკავშირებით და ამ შემთხვევაში მოხდა ხანდაზმულობის ვადის გახანგრძლივება, იგივე შესაძლებელია მოხდეს აფრასიძეების საქმესთან დაკავშირებითაც. რაც შეეხება ხანდაზმულობის საკითხს, მაშინ როდესაც იმსჯელა საქართველოს პარლამენტმა ზვიად გამსახურდიას მკვლელობის საქმესთან, ხანდაზმულობის ვადა ვიცით, რომ გაიზარდა, შესაბამისად გაიზარდა ამ შემთხვევაშიც, ვინაიდან ვიცით, რომ გარდაიცვალა აფრასიძეების 2 ოჯახის წევრი. ჩვენ როცა გავეცანით ბოლოს საქმის მასალებს, ნახეთ, რომ ჩატარდა ეგზუმაცია, ანუ გვამებზე, ჩატარდა სხვადასხვა საგამოძიებო მოქმედებები და ჩვენ თვლით და მიგვაჩნია, რომ საქმეში არის მტკიცებულებები, რომლებიც აკმაყოფილებს გვარის წარდგენის სტანდარტს. იყო მიზანმიმართული სპეცოპერაცია, ასე რომ ითქვას, თორე ეს სპეცოპერაცია კი არ იყო, ეს იყო თავდასხმა ოჯახი. და ეს იყო თავისი ჩადენილი დანაშაულების ჩვენზე გადმობრალება და კიდევ არც იმიტომ მოკლეს ჩემი შვილი, რომ იმას სიმართლე არ ეთქვა, რომ ჩვენ არაფერი არავისთან ცუდი არ გამიკეთებია. ჩვენი პირველი მოთხოვნა არის დაისაჯონ დამნაშავეები, რომლებიც არაფერს არ აღიარებენ დღემდე და კიდევ ჩვენ გადანაშაულები. სასტიკის სპეცოპერაციის დეტალებს ახლა დოდო აფრასიძე უყვება მთავარ პროკურორს და შესაბამისად შეხვედრის დასრულების შემდეგ სავარაუდოდ მათ უკვე ექნებათ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, მისცემს თუ არა მსვლელობას მათ მოთხოვნას მთავარი საგამოძიებო უწყება.
მადლობა ნოდარ ჩაჩუა იყო ღია ეთერში. ბადრი პატრაკაციშვილის მკვლობის მომზადების საქმე და ურეკის პოლიციის ყოფილი უფროსის უკანონო დაკავების ეპიზოდი. ორმა ბრალდებულმა დანაშაული აღიარა, ისინი კუდის ყოფილი თანამშრომლები არიან. ილია გამგებელმა და დავით ქოქიაშვილმა საკუთარი ბრალდება აღიარეს და მომხდარი გაიხსენეს. მათი განცხადებით შეხვედრა 2006 წლის აგვისტოში აჭარაში შედგა და ამ დავალებებს ადგილზე კუდის მაშინდელი მაღალჩინოსანი ლევან გიადგებუაძე იგივე მასტერა გასცემდა მოწმეების აღნიშნულთან დაკავშირებით დღეს ერთ-ერთი მოწმეც გამოიკითხა ურეკის პოლიციის ყოფილი უფროსის უკანონო დაკავების საქმეზე კუდის 3 ყოფილი თანამშრომელია ბრალდებული დავით ქოქიაშვილი, ილია გამგებელი და ლევან ქარდავა. აღიარებთ თუ არა თქვენს დანაშაულს და დადებით პასუხი შემთხვევაში თქვენი მონაწილეობა კონკრეტულად რაში გამოიხატა ამ ქმედებაში დანაშაულის ჩადენის დროს. აღიარებ სულად შემოჩადების დანაშაული ეკამე ლევანი ქარდავა და მითხრა რომ ამ შემეცვალა ამ უნდა დასრულებო ქოგულეთში სადაც ჩატარებული იყო ღონისძიება. დიახ, რა ღონისძიება ტარდებოდა? ჩემო შემოთავაზ დაკავების. ჩემო შემოთავაზ დაკავების. და დამიერეკა იმის ნით რომ ყოფილიყავ ყურადღებით რადგან მონაწილეობას მიიღებდა თია წერეთელი. კი ბატონო. დანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერი დეტალებს ადრივლებ. გავეცნობოდი და გავეცანი კიდევაც. გასაგები. აქ მეოდესაც დაკავებასთან მე ერთადერთ ინფორმაციას ვფლობ, რაც ტელევიზიის მოусმინე იმენის ტელეარხზე გამოვიდა პიროვნება, რომელსაც არ ვიცნობდი და რომელიც საუბრობდა რომ ვიღაცამ დააკავა, არასდროს დააკავეს და რაღაც პროპაგანდული კაფეთ საუბრობდა. სხვა მეგობრებთან ინფორმაციას მის დაკავებისთან თქვენ არ გასაგები მივიღეთ თქვენი პასუხი. ცალსახად გამორიცხა ლევან ქარდავას ბრალეულობა და მონაწილეობა აღნიშნულ საქმეში. რაც შეეხება დანარჩენ ორ მოწმეს, გულისხმობ დავით ქოქიაშვილის, მან კატეგორიულად და ცალსახად აღნიშნა, რომ ლევან ქარდავა აღნიშნულთან დაკავშირებით არ მონაწილეობდა რაიმე სახის დავალება ლევან ქარდავას მისთვის არ მიუწია, არანაირი ფორმითაც და მათ შორის ასევე დაიკითხა მოწმე ილია გამგებელი, რომელმაც აღნიშნა, რომ მართალია ლევან ქარდავამ დაურეკა, თუმცა ლევან ქარდავას მისთვის აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით, ანუ ჯემალა შავათაუს უკანონო დაკავებასთან დაკავშირებით, რაიმე კონკრეტული დავალება არ მიუწია და შესაბამისად მან აღნიშნა ასევე, რომ ლევან ქარდავა აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით აერანაირ ბრალეულობაში არ იმყოფება. ჩვენ დავკითხეთ გიორგი გებუაძე, რომელიც არის მთავარი ფიგურანტი პირი მოგეხსენებათ ამ დანაშაულის ჩადენაში, თუმცა ჩვენ ამ ეტაპამდე არ გვაქვს ჰოლანდიის მხარიდან თანხმობა, რომ დაიწყოთ შესაბამისი სამართლებრივი დევნა. ხოლო რაც შეეხება ბრალდებულების აღიარებით ჩვენებას, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იყო ამ საქმეზე, რათა დაგვიდგინა ფაქტობრივი გარემოებები, ამ პირებმა აღიარეს ყველა ის უკანონო ქმედება, რაც შეასრულეს უშუალოდ ქარდავას და გებუაძის დავალებით. გიორგი გებუაძეს არ ახსოვს მაინც და მაინც ის პერიოდი, რა დროსაც ჩადის დანაშაულს და გარკვეული პრობლემები გააჩნია მეხსიერებასთან დაკავშირებით. ეს იყო მისი აბსურდული ჩვენება, აბსურდული პოზიცია, რასაც რა თქმა უნდა არც სასამართლო გაიზიარებს და ლოგიკურია ვერც ბრალდების ხარე. ისრაელის პროკურატურა დავით კეზერაშვილის ახლო ნათესავის და მისი 3 ბიზნეს პარტნიორის წინააღმდეგ ბრალის წარდგენას გეგმავს. საქმე ეხება 11,5 მილიონი დოლარის შემოსავლის საგადასახადოსთვის დამალვას. ისრაელის პროკურატურის ინფორმაციით, მათ დაარსებული კომპანია თავდაცვითი ფარის საშუალებით საქართველოსთვის სამხედრო სფეროში გაწეული კონსულტაციის, სამხედრო წვრთნებით უზრუნველყოფისა და საქართველოსთვის შეერაღების მიყიდვასთან დაკავშირებით შუამდგომლობისთვის აღნიშნული თანხა 2007-2009 წლებში მიიღეს. ისრაელის პროკურატურაში ეჭვობენ, რომ ბიზნეს პარტნიორებმა შექმნეს კომპანიების ქსელი და საბანკო ანგარიშები ისრაელში, საქართველოში, შვეიცარიასა და კუნძულ გერცზე, რომელთა საშუალებითაც ისინი საქართველოს თავდაცვის სამინისტროსგან შემოსავალს იღებდნენ და გადასახადებისთვის თავის არიდების თანხას ინაწილებდნენ. სწორედ კეზერაშვილის დროს რამდენიმე ასეული მილიონი დოლარი არის გაფლანგული, რაზეც შესაბამისი უწყებები მუშაობენ. ამ შემთხვევაში ისრაელის მიერ წამოწყებული საქმე, რომელიც ჯერ არ მისულა, ასე ვთქვათ, საბოლოო გადაწყვეტილებამდე, ჩემთვის არის კიდევ ერთი დამადასტურებელი ფაქტი და ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რომ ფული, რომლის გათეთრებაზეც სავარაუდოდ არის საუბარი, სწორედ უკავშირდება კეზერაშვილის ცნობილ, ასე ვთქვათ, მეთოდებს, როგორ გაეტანა საქართველოსთან ის ფული, რომელიც ეკუთვნოდა ჩვენ ჯარისკაცებს, ჩვენს ოფიცერებს, ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას უნდა მოხმარებოდეთ. თუ ისრაელის შესაბამის სამართალდამცავი ორგანოები ისურვებენ ქართული მხარის ჩართვას, ცხადია, აქ ჩვენ ყოველთვის ვითანამშრომლობთ.
ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტი გამოავლინა გენერალურმა პროკურატურამ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად. გამოძიებით დადგინდა, რომ საქართველოს მოქალაქეები სისტემატურად ახდენდნენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში დანაშაულებრივი გზით მოპოვებული ფულადი თანხების ლეგალიზაციას. აღნიშნული პირები 2019 წლის განმავლობაში სხვადასხვა დროს იმყოფებოდნენ კოლუმბიის, გაბონის, ეთიოპიის ფედერაციულ და პაკისტანის ისლამურ რესპუბლიკებში, სადაც ძირითადად ფულადი თანხების კონვერტაციისას დოლარის და ევროს ყალბი და დაბალი ნომინალების კუპიურების გამოყენებით შეცდომაში შეჰყავდათ სხვადასხვა ფიზიკური პირები, სავალუტო ჯიხურების და საფინანსო საკრედიტო ორგანიზაციების წარმომადგენლები და მოტყუებით ეუფლებოდნენ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ფულს. დანაშაულებრივი გზით მიღებული შემოსავლისთვის კანონიერი სახის მიცემის მიზნით ფულადი თანხები შემოჰქონდათ საქართველოში. სასჯელი 9-დან 12 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გიორგი შაქარაშვილის საქმეში დაზარალებულად ცნობილი ვახუ ახვლედიანის ადვოკატი მედიას სიცრუეში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფს ჩვენება არ შეუცვლია. ინტერესების დამცველმა მოუწოდა კონკრეტულ მედია საშუალებებს ნუ მოახდენენ გამოძიების მასალების ინტერპრეტაციას, რაც მნიშვნელოვნად აზიანებს როგორც გარდაცვლილის ოჯახს, ასევე გამოძიებას. დღესვე პრესკონფერენცია გამართა შაქარაშვილის საქმეზე დაკავებული თენგო ბარბაქაძის ადვოკატმაც, რომელიც ამ საქმეში ჩართულ იურისტებს ეთიკის დარღვევაში სდებს ბრალს. მისი თქმით, მასალების მათ შორის პირადი მიმოწერების გასაჯაროება არ არის ეთიკური. ერთი კვირის მანძილზე რაც ინფორმაციები გავიდა, ეს არის ყველა ცრუ ინფორმაცია, არავის არ გაყენებთ უხერხულ მდგომარეობაში, მაგრამ ვინც გაავრცელა იმ ცრუ ინფორმაცია, მანე მიიღოს თავის თავზე და ეს რომ შაქარაშვილის ოჯახმა გაიგო, იმიტომ მის მადამ გააკეთა ის, რაც გააკეთა და მათ სწორად გააკეთეს ეს, მაგრამ ახვლედიანი არ არის შეცვლილი ჩვენები წარმოდგენილი, არ შეუძლია მას ჩვენება. პირველი ჩვენება და მეორე ჩვენება, ეგრეთ წოდებული, ეს არის გაგრძელება მისი. ერთი ჩვენება, პირველი ჩვენება არის თხრობა, მეორე ჩვენება არის კითხვა-პასუხი. ანუ ეს არის ჩვენების დაზუსტება. ყველა ჩვენებაში ვამბობთ, რომ მას მისდევდნენ საცემრად. რაც ახლა ამ საქმის იგივე ხდება, ესეთი მარაზმი პირდაპირ ვიტყოდი. მე ჯერ არ მსმენია და არც მინახავს. ეს იყო ბოლო წერტილი, რაც გუშინ მოხდა. ეს არის პირადი მიმოწერის გასაჯაროება, ვისაც ეს იქნება ჩემი კოლეგა, გამოძიებელი პროკურორი, ან ვისაც სახელმწიფოება და ხელი მიუწვდებოდა და აღნიშნული ისე მოაგდა პირდაპირ აწვდის ჟურნალისტებს, ეს არის ჯერ ესეც არაეთიკური და მე ვფიქრობ, რომ დაცვის უფლების დარღვევა პირველ რიგში და არ არის გამორიცხული ამას მოყოლს შემდგომი დანაშაული. ავთანდილ ბილანიშვილის ადვოკატი თამარა აბესაძე სოციალურ ქსელში განცხადებას ავრცელებს და კონკრეტული მედია საშუალებების მხრიდან გავრცელებულ მიზან მიმართულ სიცრუეზე მიუთითებს. მისი თქმით, შაქარაშვილის გარდაცვალების საქმეზე ავთანდილ ბილანიშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროში გუშინ გამოკითხეს, რაც ცალკეული ტელეკომპანიების მიერ გავრცელებული ჩანაწერების და მინიშნების მიზეზით მოხდა. მისივე განცხადებით, პირი, ვისთანაც რამდენიმე წუთიანი კონტაქტი ჰქონდა ამირხანაშვილს, ლაშა ლურსმანაშვილია, რომელიც აღიარებს აღნიშნულ ფაქტს. სწორედ ამ ეპიზოდთან დაკავშირებით შაქარაშვილის საქმეზე განცხადება გაავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომაც. დოკუმენტის მიხედვით ირკვევა, რომ კადრებში ნაჩვენები მოქალაქე დადგენილია, ის არის 1996 წელს დაბადებული ხაშურში მცხოვრები პირი და ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ის არის ბილანიშვილი, სიმართლეს არ შეესაბამება. საგამოძიებო მოქმედებების ფარგლებში დადგენილია, რომ კადრებში ნაჩვენები პიროვნება მიკროავტობუსით გადაადგილდებოდა ხაშურიდან თბილისის მიმართულებით. აღნიშნული სატრანსპორტო საშუალება მოძრაობდა ქუთაისის თბილისის მიმართულებით. ასევე ერთ-ერთ მედია საშუალებაში გავრცელებული ინფორმაცია ხანძრის ხელოვნურად გაჩენის შესახებ არის მორიგი სიცრუე და მიზან მიმართულად საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ემსახურება. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად გამოვლინდა, რომ 4 ივლისს არაგვის ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე გაჩენილი ხანძარი მეტალის დამუშავებამ გამოიწვია, რაზეც გამოძიება მიმდინარეობს. კითხულობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. სამართალდამცავებმა მამის და ბაბუის სკოლობაში ბრალდებული 28 წლის მამაკაცი დააკავეს სკოლობა სოფელ მუხრანში 2 დღის წინ მოხდა. ბრალდებულმა ცეცხლსასროლი არაღით მამა და ბაბუა მოკლა, რის შემდეგაც ადგილიდან მიიმალა. დანაშაული 16-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ბრალდებულმა სასჯელ აღსრულების დაწესებულება რამდენიმე დღის წინ დატოვა, მკვლელობა ოჯახურ კონფლიქტს უკავშირდება.
ოჯახში ძალადობის ბრალდებით დაკავებულ თელავის საკრებულოს დეპუტატს ბრალს დღეს წაუყენებენ. ის წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფება და ამ დროისთვის ადვოკატი არ ჰყავს. მიხეილ გრემელაშვილის წინააღმდეგ გამოძიება მეუღლეზე და შვილებზე ფიზიკური ძალადობის და იარაღის უკანონო შეძენა შენახვის მუხლით მიმდინარეობს. ის თელავის საკრებულოს ორი მოწვევის მაჟორიტარი დეპუტატია და საკრებულოში ფრაქცია პატრიოტთა ალიანსს ხელმძღვანელობს. დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში მას 4-დან 6 წლამდე ვადით პატიმრობა ემუქრება. თამაზ გრატიაშვილის სიცოცხლის დასაცავად დაცვის სპეციალური ღონისძიებების გამოყენებისკენ და შესაძლო ზეწოლის ფაქტზე დაწყებული გამოძიების სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის დაქვემდებარებისკენ მოუწოდებს საია გენერალურ პროკურატურას. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში განმარტავენ, რომ 8 ივლისს თამაზ გრატიაშვილს საცხოვრებლო სახლთან 2 უცნობი პირი ფიზიკურად გაუსწორდა და გააფრთხილა, რასაც გრატიაშვილი მიმდინარე გამოძიებას უკავშირებს. საიაში ამბობენ, რომ თამაზ გრატიაშვილი ამ დრომდე დაზრალებულად ცნობილი არ არის. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურში ამბობენ, რომ გამოძიება სამსახურებრივი უფლებამოსილების ძალადობით სავარაუდოდ გადამეტების ფაქტზე მიმდინარეობს, რაც შეეხება გრატიაშვილის დაზარალებულად ცნობას და მის მიმართ დაცვის სპეციალური ღონისძიების გამოყენებას, ამ ნაწილში განცხადება საქართველოს პროკურატურაში გადაიგზავნა, რადგან ეს საკითხები სწორედ პროკურატურამ უნდა გადაწყვიტოს. შეგახსენებთ, რომ 2020 წლის 9 ივნისს ფოთში ადმინისტრაციული წესით დააკავეს სოფელ ჭალადიჩი მცხოვრები თამაზ გრატიაშვილი. მისი განმარტებით პოლიციელები მას ფიზიკურად გაუსწორდნენ და აიძულეს სასამართლოში ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის ფაქტი ეღიარებინა. სასამართლომ მას 7 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ვითხოვდით პროკურატურის მხრიდან, რომ დაცვის სპეციალური ღონისძიებები გამოეყენებინა, რადგანაც მისი სიცოცხლე და ფიზიკური ჯანმრთელობა იყო საფრთხეში. პროკურატურის მხრიდან ამ საკითხზე არ იყო შესაბამის გადაწყვეტილება მიღებული. შესაძლო ზეწოლის ასევე განხორციელებული თავდასხმის ფაქტის გამოსაძიებლად სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს გადაეცეს საქმე სრულად გამოსაძიებლად. მიუხედავად იმისა, რომ ინსპექტორის სამსახური ერთ ნაწილში ამ საქმეს იძიებს, თუ საქმე მთლიანად არ იქნება მასზე გადაცემული, არის იმის ალბათობა და საფრთხე, რომ მტკიცებულებების ნაწილი შესაძლოა განადგურდეს. ამერიკის წარმომადგენელთა პალატის ასიგნებათა კომიტეტი კანონპროექტის ანგარიშს აქვეყნებს, რომელიც საქართველოსთან დაკავშირებით რამდენიმე განმარტებას მოიცავს. მათ შორის საუბარია მედიის თავისუფლებაზე, საარჩევნო რეფორმის ეფექტიანად განხორციელებაზე, ოპოზიციური პარტიების უფლებებსა და ქვეყანაში ოლიგარქების არაფორმალურ გავლენის შეზღუდვაზე. კანონპროექტთან დაკავშირებით ანგარიშს პოლიტიკურ სპექტრში არაერთგვაროვანი შეფასებები უკვე მოჰყვა. ახალი საქართველოს ლიდერი გიორგი ვაშაძე დარწმუნებულია, რომ ახალი ცვლილებები კონგრესში ინიცირებულ კანონპროექტში მომავალ კვირას აისახება და ამერიკა მმართველ გუნდს დემოკრატიული პროცესების შეფერხების ნებას არ მისცემს. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი სალომე სამადაშვილი სექტემბერში ამერიკის მიერ საქართველოსთვის სანქციების დაწესებას ელოდება. მმართველ გუნდში ოპონენტების პოზიციას არ იზიარებენ. მათი განმარტებით კანონპროექტში, სადაც საქართველოსია საუბარი, არანაირი ცვლილება არ შესრულა. ცალკეული კონგრესმენების პოზიცია კონგრესის მიერ მხარდაჭერილი არ იქნება და ეს ფაქტი ამერიკას საქართველოს სტრატეგიულ ურთიერთობაში ნეგატიურად არ აისახება. კონგრესის მიერ გავრცელებული პირველი ინფორმაციის შემდეგ, სადაც საქართველოს სანქციებზე იყო საუბარი, საკუთარი მრავალრიცხოვანი და არაერთი ლობისტური კომპანიების არმია შეასია კონგრესს და სენატს. ამის საპასუხოდ ქართულმა ოცნებამ მიიღო კიდევ უფრო მკაცრი შესწორებები, ეგრეთ წოდებული შესწორებები ქვია, ემენდმენტი ამას, რო დადგება ძირითადი დოკუმენტი, დააყენებს უკვე ამის ინიციატორი და ეს ემენდმენტი შევა იმ დოკუმენტში და საბოლოო სახეს ამის შემდეგ იღებს დოკუმენტი. ფიქრობ, რომ ამ ეტაპზე კონგრესი დაამტკიცებს ამ შეთავაზებას, ანუ გაიყინება დახმარების ნაწილი და ეს სანქცია დაეკისრება ქვეყანას, თუმცა რა თქმა უნდა, რას გააკეთებს კონგრესი მომავალში, კიდევ ერთხელ დიდწილად არის დამოკიდებული იმაზე, რას გააკეთებს ბიძინა ივანიშვილი და მისი ხელისუფლება უახლოეს თვეებში. ესეთი პროექტები არსებობდა ადრეს, ოლიგარქიულ მმართველობაზეც იყო საუბარი, უცხოურ ბიზნესის შევიწროებაზე იყო საუბარი, მაგრამ რეალურად არც არაფერი დადასტურდა. და მით უმეტეს კონგრესსაც არ მიუღია ეგეთი გადაწყვეტილება და ჩვენი ხელისუფლების პირობებში საკმაოდ სერიოზულია, გაცილებით უფრო სერიოზულია, აღარ დონეზეა ფინანსური, პოლიტიკური, ეკონომიკური მხარდაჭერა და სამხედრო მხარდაჭერა. არანაირი ცვლილება თავად კანონპროექტში არ შესულა. იმაზე, რასაც თქვენ საუბრობთ, ეს არის ინიციატივა ერთ-ერთი კონგრესმენის, რომელსაც სურდა, რომ კანონპროექტში შესულიყო მსგავსი ტიპის ცვლილებები, თუმცა ეს ვერ მოახერხა. კომპანია ფრონტერას
ლობირებენ გარკვეული კონგრესმენები და აქ გასაკვირი არც აქ არაფერი არ არის და სწორედ მათი ინიციატივა იყო ისვრება რაც წარმოდგენილი იყო, თუმცა ეს არანაირად არ ავნებს და ვერანაირად ვერ შეაფერხებს იმ ძალიან სერიოზულ და ასე ვთქვათ მჭიდრო თანამშრომლობას საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი არასწორს და ტყუილს უწოდებს ინფორმაციას, თითქოს საქართველოს შესაძლოა ამერიკის მიერ გამოყოფილი 132 მილიონ დოლარამდე თანხიდან ნაწილის ათვისება შეეზღუდოს. ჟურნალისტებთან საუბრისას დავით ზალკალიანმა განაცხადა, რომ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რათა კანონ პროექტში მოხდეს ისეთი მნიშვნელოვანი დეფინიციები, რაც დაკავშირებულია საქართველოს სუვერენიტეტთან, ტერიტორიულ მთლიანობასთან და არაღიარების პოლიტიკასთან. მინისტრის განმარტებით ოპონენტები ამის პარალელურად ცდილობდნენ, რომ პროექტში ლობისტური საქმიანობის შედეგად ქვეყნისთვის დამაზიანებელი დეფინიციები შევიდეს. კიდევ ერთი ტყუილი, როსაც ჩვენ ადგილი ქონდა 2 დღის განმავლობაში, როდესაც ამტკიცებდნენ, რომ საქართველოს უკვე ეს არის კანონი, რომელიც საქართველოს უკვე დაუწესეს, კანონ პროექტს არ დამატებია, კარგად წაიკითხეთ. ეს არის იყო მცდელობა, რომ კანონ პროექტში შესულიყო, მაგრამ არ შევიდა კანონ პროექტში და არის რეპორტში. ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ კანონ პროექტებში მოხდეს ისეთი მნიშვნელოვანი დეფინიციები, რაც არის დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტთან, ტერიტორიულ მთლიანობასთან, არაღიარების პოლიტიკასთან. ოპონენტები ცდილობენ, რომ ქვეყნისთვის დამაზიანებელი გარკვეული ლობისტური საქმიანობის შედეგად ქვეყნისთვის დამაზიანებელი დეფინიციები მოხდეს. ეს არის განსხვავება ჩვენსა და მათ შორის. მინდა დაგარწმუნოთ, რომ არანაირი ძალიან დიდი ალბათობით ეს არ იქცევა კანონად. 5 ქვეყნისთვის საზღვრის უპირობო გახსნის მიუხედავად მთავრობა კორონავირუსის გავრცელების შესაკავებლად ყველა ზომას მიმართავს. საერთაშორისო პრენების აღდგენის საკითხზე გიორგი გახარიამ ისაუბრა და უწყებებს კონკრეტული დავალებები მისცა. ისევე თქმით, ყველა ქმედება იქნება თანმიმდევრული და ჯანმრთელობასა და უსაფრთხოებაზე გათვლილი როგორც საქართველოს, ისე უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის. მთავრობის მეთაურის თქმით, საგარეო საქმეთა სამინისტრო ფრენების აღდგენის კონტექსტში მოლაპარაკებებს ყველა სხვა პარტნიორ ქვეყანასთან მიმართებაში გააგრძელებს. დღესვე ცნობილი გახდა, რომ პანდემიის გამო შემოსავლის გარეშე დარჩენილი მოქალაქეებისთვის დახმარების გასაცემად რეგისტრაციის ვადა 1 აგვისტომდე გახანგრძლივდა. რამოდენიმე ქვეყნის აეროპორტს ამოვიღებთ ნოტამის არეალის, გავრცელების არეალიდან, რაც ნიშნავს შეზღუდვებს საერთაშორისო ფრენებზე. გარდა ამისა, მოგიხსენებათ, რომ ეკონომიკის სამინისტრო დავალების შესაბამისად პირდაპირ მოლაპარაკებებს ახორციელებს ევროპულ ავიაკომპანიებთან იმისთვის, რომ პირდაპირ ფრენების აღდგენა მოხდეს მაქსიმალურად ეფექტურად და სწრაფ დროში. სანამ ეს მოხდება და შემდგომაც ეს გაგრძელდება, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენი ქართული ავიაკომპანიები რამოდენიმე ასევე როგორც ჩვენი უცხოელი პარტნიორი ავიაკომპანიები დაიწყებენ ჩვენი მოქალაქეების განაახლებენ ჩვენი მოქალაქეების მიზნობრივ გამოყვანას სხვადასხვა დედაქალაქებიდან, რაც არის ერთმნიშვნელოვანი სოციალური პროექტი, ჩვენი ქვეყნის მთავრობის ვალდებულება და ეს პროგრამა გაგრძელდება მანამ, სანამ ამაზე იქნება მნიშვნელოვანი მოთხოვნა. ვიზიარი და მაიუეისთან ერთად განხორციელდება ეს სპეცრეისები, რომელიც არის სუბსიდირებული სახელმწიფოს მხრიდან, რომლის ფასი არ აღემატება 200 ევროს, ეს მიმართულებებია ვარშავა, ათენი, რომი, მადრიდი და ყველა მიმართულებიდან იქ განხორციელდება სპეციალური რეისი ჩვენი მოქალაქეების ეტაპობრივად დაბრუნების თვალსაზრისით. უკვე არის დადასტურებული, რომ აგვისტოს პირველი რიცხვებიდან ლუფთჰანზა განაახლებს რეგულარულ ფრენებს, ეს იქნება კვირაში 2 სიხშირით, ასევე მიდის მოლაპარაკებები აგვისტოს თვეში Air Baltic-თან და Air France-თან რეგულარული ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით და პლუს ამას კიდევ მესამე ვარიანტი, ეს არის ავიაკომპანია საქართველოს ავიახაზები, რომელიც ასევე კომერციულ ჩარტერულ რეისებს შეასრულებს ვენიდან, ამსტერდამიდან და თელ-ავივიდან. ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა თბილისის აეროპორტში 14-დღიანი სავალდებულო კარანტინის გადაწყვეტილება გააპროტესტა. მისი განცხადებით, საქართველოს მოქალაქეებზე ქვეყანაში დაბრუნების შემდეგ შეზღუდვა აღარ უნდა ვრცელდებოდეს. შალვა ნათელაშვილმა მთავრობას მოუწოდა გახსნას სახმელეთო საზღვარი თურქეთთან და მოქალაქეებს თავისუფლად გადაადგილების შესაძლებლობა მისცეს. მე მოუწოდებ აი ამ დროებით მთავრობას სასწრაფოდ გააუქმეთ ეს დანაშაულებრივი ნორმა, მიეცით საშუალება ხალხს სადაც გახსნილია იმ ქვეყნებში გადაადგილდნენ, გავიდნენ და შემოვიდნენ თავისუფლად და გახსენით სახმელეთო საზღვარი თურქეთთან.
კორონავირუსის 5 ახალი შემთხვევა დადასტურდა ბოლო 24 საათში. მათგან 4 იმპორტირებულია, ისინი სატვირთვა ავტომობილის მძღოლები არიან, ხოლო ერთს COVID-19 საკარანტინო სივრცეში დაუდასტურდა. აღნიშნული პაციენტი თბილისის ინფექციურ კლინიკაშია უკვე მოთავსებული და ამ დროისთვის 22 COVID ინფიცირებული მკურნალობს ამ კონკრეტულ კლინიკაში. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა საშუალო და მსუბუქი სიმძიმისაა. გასული დღე-ღამის განმავლობაში ვირუსი კიდევ 3 პაციენტმა დაამარცხა. გურჯაანში სოფელ ჩუმლახში ატმის შესაძენად ჩამოსულ სომხეთის მოქალაქეს განმეორებითი ტესტით დაუდასტურდა კორონავირუსი. მძღოლი COVID-19-ზე თავდაპირველად საზღვარზე შემოსვლის მომენტში შეამოწმეს, თუმცა პასუხი მაშინ უარყოფითი იყო. ეპიდემიოლოგები ახლა სოფელ ჩუმლახში ყველა იმ შესაძლო კონტაქტის დადგენას ცდილობენ, ვისთანაც სომხეთის მოქალაქეს შეხება ჰქონდა. ეს ადამიანი ჩამოსულია და ფაქტიურად ცხოვრობს ჩუმლახში, სადაც არის შესაბამისად არის თქვენ ალბათ უკეთესად იცით, ეს არის ხილის და ბოსნეულის დამამზადებელი დიდი საბითუმო ბაზარი, სამაცირო ბაზარი, სადაც ეს ადამიანი იმყოფებოდა. იქ მოიძიეს კონტაქტები, ვისაც აქვს საშუალება რომ დაიცვას თვითიზოლაციის პირობები, შემოწმდება და ისინი იქნებიან თვითიზოლაციაში და თუ ისინი არიან ოჯახში, რაც შეეხება იმ კონტაქტებს, რომელთანაც ერთად ცხოვრობდა, ისინი რა თქმა უნდა გადავლენ კარანტინში. კორონავირუსის ახალი შემთხვევებიდან ერთი რუსთავის მკვიდრია, ის სატვირთვა ავტომობილის მძღოლია და საქართველოში ლარსის სასაზღვრო გამშვები პუნქტიდან შემოვიდა. ქვემო ქართლის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელის ინფორმაციით, მამაკაც ტესტი საზღვარზე ჩაუტარდა, თუმცა კორონავირუსი არ დაუდასტურდა. მას შემდეგ ის სახლში რუსთავში იმყოფებოდა. პროტოკოლის მიხედვით განმეორებითი ტესტი უკვე 3 დღის შემდეგ ჩაუტარდა და COVID-19 დაუდასტურდა. მამაკაცი თბილისში შესაბამის საავადმყოფოშია გადაყვანილი. პირველადი ჯანდაცვის უწყების ინფორმაციით მას კონტაქტები არ ყავს, რადგან სახლში მარტო იმყოფებოდა, ხოლო მაღაზიებში ის პირბადით გადაადგილდებოდა. იყო ესე იგი ხუთი საზღვრის კვეთა ტრაილერის მძღოლი, რომელსაც საზღვარზე აღმოჩნდა, ეს არ ქონდა დადებითი ტესტი, უარყოფითი სწრაფი ტესტი ქონდა, მაგრამ 72 საათიანი განმეორების შემდგომ ჩვენთან მივიღეთ სწრაფ ტესტზე დადებითი პასუხი ანტიგენ ანტისხეულზედაც და მოხდა მისი იზოლირება, სასწრაფოდ აღება PCR-ის და მივიღეთ ამასე უკვე დადებითი პასუხი და რის შემდეგაც ასევე ოპერატიულად მოხდა ტრანსპორტირება შესაბამის COVID კლინიკაში. მთავრობა რთველის სუბსიდირებას განახორციელებს. რქაწითელსა და კახურ მწვანეზე მინიმალური ფასი 80 თეთრი იქნება. გიორგი გახარიას განცხადებით, ანტიკრიზისული გეგმის ერთ-ერთი სამიზნე ფერმერები არიან და მათი კრიზისის პირობებში დახმარება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. პრემიერმა საუბრისას ყურადღება გაამახვილა მევენახეობაზე, მეღვინეობის განვითარებაზე. მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება მოახდენს სუბსიდირებას რთველის განსაკუთრებით ისეთი ჯიშების, როგორიც არის რქაწითელი და კახური მწვანე, რომლის ფასიც არ იქნება 80 თეთრზე ნაკლები. ამისთვის ბიუჯეტი უკვე გამოყოფილია, შესაბამისი დავალება სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს მიღებული. თუ საჭირო იქნა სახელმწიფოც ჩაერთვება შესყიდვებში, იმ შემთხვევაში თუ ასეთი უკიდურესი აუცილებლობა გახდა, მაგრამ ყველა შემთხვევაში მევენახეებმა, ქართველმა მევენახეებმა უნდა იცოდნენ, რომ მინიმალური ფასი ქართულ ღურძენზე, რქაწითელზე და კახურ მწვანეზე იქნება 80 თეთრი. ეს ის მინიმალური შესაძლებლობაა კრიზისის პირობებში, რაც ჩვენ შეგვიძლია. საკმაოდ რთულია ზოგადად ვითარება იმ პირობებში, როდესაც რამდენიმე თვე ფაქტიურად საქართველოში იყო ხორეკა სეგმენტი, ანუ სასტუმროები, რესტორნები დაკეტილი და გვესმის, რომ სამეზობლო ქვეყნებში ვითარება COVID-დან გამომდინარე კიდევ უფრო მძიმეა. ის მსხვილი კომპანიები, რომლებიც შეძლებენ 1000 ტონაზე მეტი რქაწითელის ან კახური მწვანის ყურძნის გადამუშავებას, ეს არის ძირითადად ის მასა, რომელსაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ იქნება ჭარბი და კერძო სექტორის სტიმულირების გარეშე ვერ დააბინავებდა, მიიღებენ 30 თეთრიან სუბსიდიას იმ შემთხვევაში, თუ მათი ფასი იქნება მინიმუმ 80 თეთრი. ბევრი შეიძლება იყოს სპეკულაცია ამ დღეებში და ბევრმა თქვას, რომ ფასი უნდა იყოს ესა თუ ის რიცხვი, ეს არის დაახლოებით 300,000 ტონა ინდუსტრიულად გადასამუშავებელი ყურძენი 2020 წელს. ასე რომ ამ მასის დაბინავება ასეთ პირობებში, ასეთ ფასად, ვფიქრობ, რომ ეს არის მაღალი სახელმწიფოებრივი პასუხისმგებლობა, რასაც დღეს საქართველოს მთავრობა იჩენს და ვფიქრობ, რომ სპეკულირება არის აბსოლუტურად უმართლებელი.
დედაქალაქის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის მიხედვით არსებული შეზღუდვების არეალი დაკორექტირდება, რის საფუძველზე შეზღუდულ არეალებში ძველი გენერალური გეგმით არსებული ფუნქციური ზონირება დაბრუნდება. ეს გადაწყვეტილება მერიამ მთავრობის ხდომაზე მიიღო და ახლა დოკუმენტი საკრებულომ უნდა დაამტკიცოს. დღეს მერიაში აზუსტებენ, რომ ზონის სტატუსის ცვლილება თბილისის მხოლოდ 11 არეალს ეხება, რომლებზეც მერიის დაკვეთით ერთ-ერთი კომპანია კვლევას ახორციელებდა. კვლევები დასრულდა, შესწავლილი იქნა ეს 11 არეალი, მათ შორის ლისის ტბის, თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიები, მათ შორის დიდი ღმის გარკვეული ნაწილი, მათ შორის ორთაჭალის ბაღებად წოდებული ტერიტორია და სხვა. დასრულებული კვლევების შესაბამისად მოიხსნა ის შეზღუდვები, რაც წელიწადნახევრის განმავლობაში მოქმედებდა კვლევების დასრულებამდე. შესწავლილი ასე ვთქვათ, საკვლევი არეალებზე ცვლილებების დამტკიცების შემდგომ, რასაც საკრებულო უახლოს მომავალში გააკეთებს, იმ ადამიანებს, რომელთა კერძო საკუთრებას ედო შეზღუდვა და მათ არ ქონდათ უფლება, რომ საკუთარი ტერიტორია გამოეყენებინათ, ეს შეზღუდვა იხსნება. საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს პოლიტიკური პარტიების დაფინანსებასთან დაკავშირებით ანგარიშს აქვეყნებს. მიმოხილვა 2019 წელს მოიცავს და 19 პარტიის მიერ წარდგენილ ფინანსურ დეკლარაციებს ეყრდნობა. ანგარიშის მიხედვით 2019 წელს ქართული ოცნება კვლავაც ყველაზე მდიდარ პარტიად არის დასახელებული. თითქმის 10 მილიონიანი დაფინანსებით უკონკურენტო უპირატესობას სარგებლობს. ყველაზე მაღალშემოსავლიან პარტიათა სამეულში ასევე შედიან 1,676,000 ლარით საქართველოს პატრიოტთა ალიანსი და 1,643,000 ლარით ევროპული საქართველო. მთავარი პრობლემა და არასამთავრობო ორგანიზაციებში შემოწირულობების საკითხს ასახელებენ და ამბობენ, რომ ხშირ შემთხვევაში მმართველი პარტიის შემომწირველი კომპანიები მსხვილ ტენდერებს იგებენ, ასევე ხშირია ერთმანეთთან დაკავშირებულ პირთა ჯგუფის მიერ შემოწირულობის გაკეთება. არის ძალიან დიდი დისბალანსი მმართველი პარტიის შემომწირველებსა და სხვა ოპოზიციური პარტიების შემომწირველებს შორის. ხშირ შემთხვევაში ეს შემომწირველები ასევე იყვნენ შემომწირველები ნაციონალური მოძრაობის ადრე და ახლა უკვე ქართულ ოცნებას სწირავენ. ყველა პარტიასთან მიმართებაში პრობლემა ალბათ ის არის, რომ როგორც ჩანს პარტიები მიმართავენ სხვა პირის მეშვეობით შემოწირულობას. ერთ-ერთი ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც გასულ არჩევნებზეც და იმის წინა არჩევნებზეც ფიქსირდება და უფრო მეტიც 2012 წლამდე არჩევნების დროსაც იყო ხოლმე ეს პრობლემები, როდესაც შემომწირველები საკმაოდ სოლიდურ თანხას ასე ვთქვათ წირავენ მმართველ პარტიას როგორც წესი და მერე მათი კომპანიები ან მანამდე ან მას შემდეგ რაც შემოწირულობა განახორციელეს, იღებენ საკმაოდ სოლიდურ კონტრაქტებს გამარტივებული შესყიდვის გზით, სახელმწიფო შესყიდვის ან ტენდერების გზით. პირდაპირ დაკავშირება იმაში, რომ იმათმა გააკეთეს სადღაც ინვესტიცია, ტენდერი მოიგეს, შემდეგ შემოწირულობა გააკეთეს, არასწორია და რასაკვირველია გარკვეული პოლიტიკური ინტრიგის საფუძველიც ამაში დევს, ვინც ავრცელებს ეგეთ ინფორმაციას. მაგრამ რეალურად ბიზნესს რომ უნდოდეს ქართული ოცნების ხელისუფლების გაძლიერება, ამაში არაფერი ისეთ გასაკვირი არ არის, ვინაიდან გადაიტანეს ძარცვაგლეჯვა, დამცირება და შეურაცხყოფა ძალიან სერიოზული, ძალიან დიდი მასშტაბებით, გაუგონარი მასშტაბებით და რასაკვირველია, თუ კი შეწირულობა არსებობს, მთავარი მიზეზი, მთავარი მიზანი ეს არის. საქართველოს საკალათბურთო ნაკრების კაპიტანი თორნიკე შენგელია მოსკოვის CSKA-ს წევრი გახდა. ინფორმაცია რუსულმა გრანდმა საკუთარ ვებგვერდზე უკვე დაადასტურა. 28 წლის ქართველი ფორვარდთან 3 წლიანი კონტრაქტი გაფორმდა. შეგახსენებთ, რომ თორნიკე შენგელიას ჰქონდა ესპანურ ბასკონიასთან კონტრაქტი 2022 წლამდე, თუმცა მისმა ახალმა კლუბმა ყველა დეტალის მოგვარება შეძლო. ქართველი ლეგიონერი ბასკურ კლუბში 2014 წლიდან თამაშობდა და სულ ახლახანს მისმა კლუბმა 10 წლიანი პაუზის შემდეგ ესპანეთის ჩემპიონის ტიტულიც მოიპოვა. მომის 3 საათიანი გამოშვება ამით დასრულებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის. დეზინფორმაცია ვირუსზე სწრაფად ვრცელდება. ერთი შეხედვით უწყინარი ფეიქ ნიუსების უკანაც კი ყოველთვის კონკრეტული ძალის ინტერესები დგას და მათი მსხვერპლიც რეალური ადამიანები არიან. დეზინფორმაცია ანადგურებს